გურჯაანის გამგეობა დეკორატიულ სანაგვეებსა და საოფისე ავეჯს, ადგილობრივი მოსახლეობა კი ჰუმანიტარულ დახმარებას ელოდება. კახეთში სტიქიით დაზარალებულ ქალაქებში დღეიდან სასურსათო პაკეტებს დაარიგებენ. პრეზიდენტის ინიციატივით თითოეული ოჯახი 5 კილოგრამ შაქარს, ამავე რაოდენობის მაკარონსა და 2 ლიტრ ზეთს მიიღებს. ქალაქებისგან განსხვავებით გაზრდილი სასურსათო პაკეტები რიგდება სოფლებში. ერთ ოჯახს 2 ტომა რაფქვილს, 10 კილოგრამ შაქარს, ასევე 3 ლიტრ ზეთს გადასცემენ. ჩვენ ვარიგებთ თელავის მასშტაბით 5 კილო შაქარს, 5 კილო მაკარონს და 2 ბოთლ ზეთს. ან დილიდან დაიწყო და დღეს? კი, დილის ცხრის ნახევრიდან უკვე გამოსულები ვართ და ვარი. ძალიან კმაყოფილები ვართ. და სასურსათო ბუნებრივი იყო ეს ყველაფერი. ნუ კმაყოფილები ხა და თქმა უნდა ვართ, ეს მცირედი მაინც რაღაც დახმარება. ბატონო! მივიღეთ მაკარონი, ზეთი, ფესტოკი.